ჰოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელმა საკრებულოს 2016 წლის მუშაობის ანგარიში წარუდგინა. მოხსენებაში დეტალურად შეეხო ყველა იმ პროექტს, რაც გასულ წელს მუნიციპალიტეტში განხორციელდა. დავით შერაზადიშვილმა გამგეობის სამსახურეს და მის დაქვემდებარებაში მყოფ კერძო სამართლის იურიდიული პირების ეფექტურ მუშაობაზე ვცლად ისაუბრა. აქცენტები ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, სოციალურ პაკეტებზე, ჯანდაცვაზე, კულტურისა და სპორტის სფეროში განხორციელებულ ღონისძიებებზე გააკეთა. აღმასრულებელი ორგანოს ხელმძღვანელმა სამომავლო გეგმებზეც გაამახვილა ყურადღება. როგორც დავით შერაზადიშვილმა აღნიშნა, მუნიციპალიტეტში კიდევ მეტი საინტერესო პროექტები განხორციელდება. 2016 წლის ანგარიში ცნობად მიღება საკრებულომ მხარი დაუჭირა. პროექტორის საშუალებით დამსწრე საზოგადოება მიხილა დასრულებული ინფრასტრუქტურული ობიექტების პროტოკოლაში. ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის თანახმად მუნიციპალიტეტის გამგებელი ვალდებულია წელიწადში ერთხელ საკრებულოს წარუდგინოს ანგარიში გაწეული სამუშაოს შესახებ. 2016 წელი გამორჩეული ნაყოფიერი იყო ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის, განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის მოწესრიგების კუთხით. განხორციელდა არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც მიმართული იყო ადგილობრივი მოსახლეობის ინფრასტრუქტურული მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. ასევე განხორციელდა სოციალური პროგრამები და ვფიქრობთ, რომ ჩვენი გუნდი მიმდინარე წელსაც წარმატებით გაართმევს თავს იმ გამოწვევებს, რომელიც ჩვენი მუნიციპალიტეტის წინაშე დგას.